Salami, მოკლედ challenge, ანუ გამოკითხვები დავდე YouTube-ზე. თქვენ უნდა აგერჩიათ თუ რომელი challenge-ის ხილვა გსურდათ. დავდე ენერგეტიკულების დაგემოვნება და საუკეთესოს გამორჩევა. ეს იყო ერთ-ერთი ვარიანტი, მეორე ვარიანტი იყო ჩემთვის უცხო პროდუქტის გასინჯვა, რაც არ მაქვს აქამდე გასინჯული, გასინჯვა და შეფასება. გაიმარჯვა, ხმის უმეტესობა მიიღო მეორემ, ჩემთვის უცნობი პროდუქტის გასინჯვა და მოკლედ მოვიტანე ახლა რაღაც პროდუქტები. ეს ყველის соуსი არის სხვათა შორის არღილი და ძანძვირი გავსინჯავ. ეს იოგურტია, თუ იოგურტი კი მაქვს ახლა რა თქმა უნდა გასინჯული, მაგრამ ატმისი არ მაქვს გასინჯული. დიდად არ მიყვარს იოგურტები, ვიცი რომ არ მომეწონება. ეს კექსი უბრალოა რაღაცა, ესეც არ მაქვს გასინჯული. მოკლედ სხვა პროდუქტის საყიდლად რო ვიყავი შესული საოჯახო პროდუქტის საყიდლად, რაც ნახე ისეთი რაღაცები, რაც არ მქონდა გასინჯული, ვიყიდე და წამოვიდე. ყავა არის ესეთი ორი ცალი, ერთჯერადი, წყალი მიდგას დუხს და გავსინჯა ორივე. ეს არის კრემ ყველი. ძალიან არ მინდა გასინჯვა, რატომღაც არ მომწონს ეს კრემ ყველები. მძნარი ყველები უფრო სწორედ. მეორეც არის აქ ამ ორიდან რომელიმეს გავსინჯა უფრო ამას. აქ მაქვს ტონიკი. ქალაქში გავსინჯე ტონიკი, ოღონდ ის იყო ყვითელი, სხვანაირი ქილის იყო და არ მომეწონა, ძალიან ლაიმის გემო ქონდა და ეგ ტონიკის, რა ქვია, მოჰიტოში არის კარგი, ისე დასალევად არ მომეწონა. და ნაბეღლავი გრეიპფრუტის არ მაქვს ზოგადად, ნაბეღლავი არ მაქვს გასინჯული ხილის. მოკლედ სანამ წყალი დუღდება, მანამდე გავსინჯა ეს ჩემი დღევანდელი ნაყიდი ჭიქა. მანამდე გავსინჯა ნაბეღლავს გრეიპფრუტით, ძალიან მაინტერესებს. ოღონდ ფრჩხილები ახალი დაჭრილი მაქვს და ამის გახსნა არის ძალიან რთული. გავსინჯოთ, ძალიან მაინტერესებს ნაბეღლავი, როგორი იქნება გრეიპფრუტის არომატი. გრეიპფრუტის არომატი არის გრძნობა. იგივე ნაბეღლავია ჩვეულებრივი ჩემი აზრით პირიქით გაფუჭებული. არ მომწონს. 10-დან რავი. ათიდან ორს დავუწერ, იმიტომ რომ არ მომწონს. კომენტარებში დამიწერეთ თუ სვავთ ხოლმე ნაბეღლავს სხვადასხვა ხილის არომატით და მოგწონთ თუ არა. აი, არ მომწონს საერთოდ. მეორე არის ტონიკი, რომელიც ძალიან მაინტერესებს და იმედია ამასაც წარე გემო არ ექნება. ეს თეთრი არის ჩვეულებრივი ნაბეღლავისავით, წყლისფერი. ვაიმე რა კარგია. აი, ბოლოს კი დაკრავს ლაიმის გემო, სიმწარე. მაგრამ თავიდან არის ძალიან გემრიელი. ის წინაზე რო გავსინჯე, ქალაქში რო გავსინჯე ყვითელი, იმას არც თავიდან ჰქონდა კარგი გემო და არც ბოლოს. ხო, და ეს არის ძალიან კარგი. მოკლედ შეიძლება ლაიმი სულაც არ არის და ალკოჰოლია,
თუმცა არ ამგონი ეს ალკოჰოლიანი სასმელი იყოს. ტონიკს მე მგონი წესით უნდა ქონდეს ალკოჰოლი. ამას დაუწერდი 10-დან 6. ანუ ენერგეტიკულისავით დასალევად და გასაგრილებლად არ არის კარგი, თუმცა კოქტეილებში იქნება ძალიან გამოსადეგი. მოკლედ, ეხლა ვნახავ წყალი თუ არის მოდუღებული და ამ კექს ყავას მივაყოლებ. ამ მდნარი ყველების გასინჯვა დიდად არ მინდა, მაგრამ თქვენი ხათრით გავსინჯავ, როგორ გავხსნა ისიც არ ვიცი. ზოგადად ავყიდულობდით ჩვენ მდნარ ყველებს და ეგეთ რაღაცებს. ეს ჩემი ძმის იდეა იყო, თორე ძალიან უცნაურად კი გავხსენი, მაგრამ რა ვიცი. აი ესე იხსნება. მოკლედ ეხლა მოვიტანო პურს დანას და დავაგემოვნებ. მოკლედ ორი ჭიქა მოვიტანე, თითო კოვზი შაქარი ყრია და ეხლა ჩავყრი ყავას. მე ესეთ ერთჯერად ყავებს, ესეთ პატარა ჭიქებში ვსვავ, იმიტომ რომ დიჩში არ აქვს გემო. ეს არის კაპუჩინო არის ეს. და ეს ყოფილა ლატე. ლატე და კაპუჩინო, ვნახოთ რომელი უფრო მომეწონება. ოპს, დავყარე ძირს. ხვათაჟორის ნახევარი ჭიქა გავსო თვითონ იმან, რაც ყრია. ეხა დამავიწყდა. ოპა, ძალიან ბევრი ჩავას. აქეთ არის ლატე, ხო? თუ არ ვწდები ეგრე. ძალიან ბევრი წყალი ჩავას. ორივეში. ამაში მითუმეტეს. ფათაშორის დიდად არ მიყვარს ქაფიანი ყავები, მაგრამ ამ ყავას ძალიან ბევრი ქაფი აქვს. მანამ სანამ ეს ყავები გაცივდება, გავსინჯოთ პოპ კეიკი. შოკოლადის კეიკია მოკლედ. ფასები ნამდვილად არ ვიცი, არ დამიმახსოვრებია. გავსინჯოთ ეხლა. შიგნით თითქოს და აქვს შოკოლადი. არა უშავს, გემრიელი არის. ფაფუკი არ ბილია. 10-დან დაუწერდი 7 ამ კეიკს. მოვიტანე სერი პური.
ოღონ დანა არ მომიტანი. სიმართლე რომ გითხრათ, არ მშიოდა ქალაქში შაურმა ვჭამე და მე შაურმას რო შევჭამ. მთელი დღე არ მშიდება, მით უმეტეს ხუთლარიანი შაურმა მაძღებს. ამას მერე გადავწმინდავ. მაგრამ გამინდება გადაღება ამ ვიდეოს. სერი პური მაქვს შუაზე გავჭრი, იმიტომ რომ ბევრი ნაღდათ არ მინდა. და ეხლა დავაგემოვნოთ ეს წარწერა ავახი. მოკლედ სვეტჩი. ნუ გაჩვენებთ ესე პაკეტს. დავაგემოვნოთ ეს მდნარი ყველი. მდნარი ყველის იმდენ შემოთავაზება იყო, რომ ეს არ მიყიდია, რა ქვია. ვახ, რბილი ჩანს, მაგრამ პურზე გადასასმელად რთული გადასასმელია, მოკლედ პურზე. არ მომწონს მე მაგალითად გემოზე ეს დნარი ყველები. არადა რამხელა ფასი აქვს, სასწაული ფასი აქვს. მოკლედ გემრიელი არის, თუმცა ამ დნარყველს დაუწერ 6 ქულას. პურზე წასმული მარტო არ არის იმდენად კარგი, მაგრამ ნუ კალბას, პომიდორს, კიტრს რო დაადებ და ბურგერის მსგავს რაღაცას გააკეთებ, იგამოვა გემრიელი. მოკლედ ამას აღარ გავსინჯავ, იმიტომ რომ თითქმის ყველა იგივეა და თითად არც მაქვს სურვილი ამდენნაირი მდნარი ყველების დაგემოვნება. ახლა ვნახოთ კაპუჩინო და ლატე. ძალიან კარგია. ეს არის კაპუჩინო, მე მგონი. და ეს ლატე. კაპუჩინო. ესეთ ერთჯერად ყავებს არ ვყიდულობდი ხოლმე, იმიტომ რომ უმეტესობა უგემური იყო, თუმცა აწი მეცოდინება, რომ კაპუჩინო უგემრიელესია. 9 ქულას დაუწერ კაპუჩინოს და ლატეს. ლატეს 800, იმიტომ რომ შედარებით მაინც ეს ჯობია ამას. მე კაპუჩინოს ვამჯობინებდი, ეს არის კაპუჩინო. ეხლა გავსინჯოთ. ეს მდნარი ყველი. ანუ ამებთან შედარებით, ამ დნარყველებთან შედარებით, ეს არის უფრო დიდი, რა თქმა უნდა. წასასმელადაც უფრო მოსახერხებელია, თუმცა ფასთან შედარებით ეს პრეზიდენტის ყოფილა. ფასთან შედარებით ეს უფრო იაფია ვიდრე ესენი. ანუ 4 და რაღაც მივეცი, თუ არ მაგ, თუ სწორად მახსოვს. ну титкмис იგივე ფასი ქონდა ამასაც და იმასაც, მაგრამ ეს შედარებით უფრო დიდია. გემოზე ვნახოთ ახლა. აჰა, მუქი ყვითელი არის. ესეთები სხ
სხვანაირებიც იყო, თუმცა ყველის ავიღე ბურგერისი და რა ვიცი, ათასნაირი იყო მოკლედ. გავსინჯოთ, ეხლა დავაგემოვნოთ, ბევრი დავასხიძა. ვაიმე, რა კარგია. ეს ბევრად ჯობია ესეთ მდნარ ყველებს. მე ამას დაუწერ 9 ქულას. უგემრიელესია, ძალიან მომეწონა. ეხლა გავსინჯოთ ატმის იოგურტი. სხვადასხვაის კაიძვირები ყოფილა, კაიძვირი ყოფილა იოგურტი. მე რადგან არ მიყვარს, შეიძლება დიდი შეფასება არ დაუწერო. თუმცა ბანაკში რო ვიყავ კაჭრეთში, იქ მარწყვის იოგურტს გვაძლევდნენ ხოლმე სამხალზე. და სხვადასხვაის მომწონდა, მარწყვის ნარჩენები ქონდა შიგნით. არა, გემრიელია მართლა. გემრიელია ძალიან. მე მგონი იოგურტი შემიყვარდა. აი, შოკოლადის რომ ქონდა ნაყიდი, სანამ ამას გავსინჯავდი, შოკოლადისი გავსინჯე და არ მომეწონა, კაკაოს გემოქონდა. ამას დაუწერ 9 ქულას. თავიდან პირველ ლუკმაზე ტკბილი იყო, თუმცა ცოტა მომჟავოა. მოკლედ დავაგემოვნეთ 1 2 3 4 5 6 7 8 პროდუქტი დავაგემოვნეთ. Ну, майнц გამოვიდა ბევრი. Упро карг видеос კპირდებოდით. Упро ისეთი პროდუქტები მინდოდა, თუმცა რისი ყიდვაც მოვასწარი, ის შემოგთავაზეთ. ან უგემრიელესია ეს ორივე მომწონს, კაპუჩინოც და ლატეც. მოკლედ ამას გამოვარჩევდი, ამ ყავას გამოვარჩევდი. დანარჩენები იმდენად კარგად არ მომეწონა, როგორც ეს სამი. აწი მეცოდინება, რომ აი ესეთი მდნარი ყველების ყიდვას ჯობია ესეთი ვიყიდო, იმიტომ რომ უგემრიელესია, უფრო მარტივი წასასმელია პურზე. მოკლედ, ყველანაირად ჯობია. ძალიან კარგი დღე გამოვიდა. თუმცა ერთი რაღაც ვერ ვიყიდე. კექსის ფორმა მინდოდა მეყიდა. მახსოვდა, მაგრამ მერე დამავიწყდა ბოლოს. ნუ არა უშავს. მოკლედ, რასაც მევჭამდა, რამდენსაც მევჭამ, მაგრამ არ სუქდები საერთოდ, არ ვიცი რატო.
არა ეხა ძალიან პუტკუნაც არ მინდა ვიყო, მაგრამ ჩემი აზრით ოდნავ სიმს უქნე მინდა კიდევ. მოკლედ, ძალიან საინტერესო დღე იყო, კონცერტსაც დავესწარით. ქალაქი ძალიან მიყვარს, თუმცა საცხოვრებლად არა. კარგია. ნუ სოფლელებს უფრო ქალაქში ცხოვრებას ნატრობენ სოფლელები და ქალაქელები სოფელში ცხოვრებას, მაგრამ მე მაგალითად ქალაქში ცხოვრებას არ ვნატრობ, იმიტომ რომ ქალაქი მიყვარს ერთი დღით, ორი დღით წასასვლელად ან რამოდენიმე დღით დასასვენებლად. თორე ქალაქში რო ხმაურია, ქალაქში რო გამონაბოლქვია, რავი, ქალაქში ცხოვრებას არ ვნატრობ მოკლედ. კარგი დღე გამოვიდა, კონცერტსაც დავესწარით, შაურმის მუკმანგიც გადავიღეთ, პროდუქტებიც ვიყიდეთ, ჩელენჯიც გადავიღეთ. ძალიან საინტერესო დღე გამოვიდა, ხვალზე უფრო უკეთესი და უკეთესი გელით და მოკლედ მუკბანგები გელით ხვალისთვის, ზეგისთვის. კარგ მუკბანგებს გადავიღებ, იმიტომ რომ ხინკალი, პირმენი, კიტრი, პომიდორი და ასე შემდეგ. უფრო ისეთი მარტივი ისენი ვიყიდეთ, რა ქვია, პროდუქტი, რასაც ძალიან დიდი დრო, რის გაკეთებასაც ძალიან დიდი დრო არ ჭირდება. მაგალითად პურზე გადაუსმევ მდნარყველს, ჩადებ კალბას, დაატოსტერებ და შეჭამ, დაჭრი კიტრს, პომიდორს და შეჭამ. მოკლედ, და ახლა ეს ყველაფერი, რაც მე გაჩვენეთ, დაახლოებით არის. მოკლედ, აბაშაში არის ერთი მაღაზია, ოპტაოი ქვია, სადაც ძალიან თითქმის ყველაფერია და შედარებით იაფია ვიდრე გარეთ. მაგ მაღაზიაში დავტოვე 60, სხვა შორის არ იყო ძალიან ძალიან ბევრი რაღაცებიც, 75 ლარი დავტოვე თუ არ ვცდები რაღაცეებში და ცალკე კიტრში, პამიდორში, ხახვში და ლობიოში 25 ლარი. დანარჩენი გარეთ უფრო იხარჯება სხვა მაღაზიებში, ამ პატარ-პატარა რაღაცეებში, მდნარყველში, თუნდაც ყავაში, ენერგეტიკულებში უფრო მეტი თანხა იხარჯება ვიდრე იმ მაღაზიაში. ანუ იმ მაღაზიაში ბევრად მეტ რაღაცას გამოიტან იაფად, ვიდრე მაგან არის. მოკლედ, სახლისთვისაც შევიძინე ძალიან ბევრი საჭირო ნივთები, ცომის გასაბრტყელებელი, ჭიქა, რომელიც ძალიან მინდოდა, ასევე რა ქვია, ხილის და ბოსტნეულის გასათლელი, ნაყინის გასაკეთებელი. აუ, მეორენაირი იყო კიდევ ამის გარეშე, დაბლა ოდნავ მომრგვალო იყო, მაღლა უფრო წვრილი. წვენის ჭიქები საერთოდ არ დარჩა სახლში, ნუ გატყდა, გატყდა და არემატებოდა, აკლდებოდა და მინდა ყიდვა წვენის ჭიქების, არყის ჭიქების და ასე შემდეგ, ხო? და დღეისთვის ერთი ჭიქა შევიძინე, არღილ და ძვირი ძალიან მომეწონა და ვიყიდე. თუმცა დასალევად არ არის ისეთი მოსახერხებელი დასალევი. თუ არ გადაიყუდე, ისე არ ვერ დავი. მოკლედ, ავალაგებ ახლა აქაურობას, ხვალისთვის შეიძლება მოჰიტოც გავაკეთო, იმიტომ რომ ამ ნაბეღლავის და ამ ტონიკის დამლევი არ ვარ დღეს. დღეს მუცელი გახეთქვაზე მაქ, რასაც ქვია, უბრალოდ მინდოდა ძალიან გადამეღო ეს ჩელენჯი. და ვნახოთ. მოკლედ, ძალიან საინტერესო ვიდეოები გელით წინ, თქვენი ხათრით თმაც შევიჭერი, არ მომწონს, მაგრამ ანუ ვაღიარებ, რაც იყო იმას ჯობდა. თუმცა ძალიან გული დამწყდა, იმიტომ რომ მაქსიგრძე თმა არასოდეს არ მქონია მე.
თუმცა დედიკოს, მამიკოს ხათრით შევიჭერი თმა. და ასევე არის მეზობელი ერთი ადამიანი, რომელმაც მითხრა, მეზეგ გადმოვალ შენთან სახლში, თმაშუ თუ არ გექნა შეჭრილიო, ნუ ისე ისეთ მომენტში მოგეპარები ჩუმად მაკლატლით და ისე შეგჭრირო, მაშინ ანუ ვერც მოხვალ აზრზეოდა, მერე უფრო გული დამწყდებოდა და იმ ადამიანთან მომიწევდა, მოკლედ გაუბრაზდებოდი იმ ადამიანს, ამოვიჩემებდი და ამას მირჩივნა, რომ შემეჭრა თმა. თქვენი ხათრით, დედიკოს, მამიკოს ხათრით, იმ ადამიანის ნათესავის ხათრით, მოკლედ ძალიან ცოტა იყო ისეთი ადამიანი, ვინც მეუბნებოდა, რომ გრძელი თმა უფრო გიხდება, ვიდრე მოკლე. უმეტესობა ამბობდა შეიჭერი, შეიჭერიო და აჰა, როგორც იქნა შევიჭერ. მოკლედ წავედი ახლა ავალაგება ქაურობას, დასაბანი ვარ, თმა შეჭრილი რომ აქვს, უნდა დავიბანო ამაღა. და გარედან ისეთი სიცილის ხმები შემოდის, რომ გიჟდები, ისინი არიან ბიჭები არიან. ხო და რა ვიცი, საუბრობენ და იცინიან. მარწყვზე მეფიქრება, ვერსად ვერ ვნახე გემრიელი მარწყვი. ის რვალარიანი მარწყვის გავსინჯე, უკითხე, შეიძლება გავსინჯოთ, ხო? გავსინჯე ერთი ცალი. ისიც არისო გემრიელი, მერე ეს ხუთლარიანი მარწყვის გავსინჯე, ესეც არისო გემრიელი და მეთქი ორივე უგემური, რადგანაა იაფი, რომელიც არის, იმას ვიყიდით, ხო? და ვიყიდე ხუთლარიანი მარწყვი. თუმცა არაუშავს, ნაყინთან ერთად წავა, დავშაქრავან რაღაცას ვიზავ და წავა. აბადროებით ხვალამდე და ელოდეთ კარგ ვიდეოებს და მინდა შეგახსენოთ, რომ ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ. ვიდეო თუ არ დაგილაიქებიათ ამ დრომდე, დაალაიქეთ და დამიდექით მოკლედ გვერდში, რადგან ამ ბოლო დროს ძალიან ჩამოურჩი, ძალიან ნელ-ნელა მატულობს ყველაფერი, ანალიტიკა მატულობს ძალიან ნელ-ნელა, არ ვიცი რატომ, თუმცა რავი, მოკლედ აბადროებით. კითხვის ნიშნებით რატო ვლაპარაკობ, არ ვიცი. ძალიან საინტერესო ვიდეოები გელით წინ. 31-ში მივდივართ, როგორც გითხარით კინოთეატრში, ქუთაისში, იქაც გადავიღები იმედია პატარ-პატარა ნაწყვეტებს. მერე კიდევ ქიმიის მასწავლებელს მივყავართ აბაშაში ნაყინის ფაბრიკაში, ანუ ნაყინის ფაბრიკის დირექტორს დაელაპარაკა სკოლიდან ბავშვების მოყვანა გვინდაო, თქვენგან ნებართვა მინდაო, თუ შეიძლება რომ ბავშვები მოიყვანაო და რო დაგვათვალიერებინოთ ფაბრიკაო, რა თქმა უნდა, ეხა ნაყინი ქიმიურ ნივთიერებებს შეიცავს და ქიმიასთან დაკავშირებულია ეს ამბები და ისეთი ბედნიერი იყო ის კაციო, შემოიყვანეო ბავშვებიო, ასე მითხრაო და მეუთხარიო, ჯერ არ მყავსო მოყვანილიო, თქვენგან ნებართვის ასაღებად მოვედიო, კიო, რა პრობლემაა, როცა გსურთ მობზანდითო, დაგათვალიერებიოთ, დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთო და მანდაც ალბათ გადავიღებ ვიდეოებს. აბადროებით, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, მადლობა რომ მიყურეთ აქ ამ დრომდე, ავალაგებ ხა აქაურობას.